თებია, მომიყვები ამბავს. გვიანია უკვე, ჩემო პატარა. სულ პატარა ამბავი. ხამე ცოტა ნაკლებად ბნელი რომ იყოს. კარგი. მაშინ მომისმინე. შენს დაბადებამდე დიდი ხნით ადრე, სანამ ეს ქვები ასე დაბერდებოდნენ, ამ მიწას იცავდნენ ისინი, ვისაც ამ ქვეყნის სიყვარული გულით დაჰქონდა. გმირები იყვნენ? ო, შეგიძლია ასეც უწოდო. ეს იყვნენ ადამიანები, რომლებმაც საკმარისზე მეტი გააკეთეს, რათა ეს მიწა დაეცვათ. ისევ აქ არიან? სანამ მათი სახელები დავიწყებას არ მიეცემა, ისინი არასოდეს მიგვატოვებენ. მიწიდან ღვინომდე დაე ამ ღვინოს ახსოვდეს ჩვენი ხალხი და ჩვენი სამშობლო. ნიცა კი პასუხებს შვილო, მაგრამ მხოლოდ მაშინ, როცა მას მოუცმენ. გინდა ცოტა ხმლებით გავერთოთ მეგობარო. ამჯერად იქნებ მოგაბდებინო კიდეც. მომაგებინებ? მე ხომ მხოლოდ თავს ვიკავებდი. მომავალი მეფე რომ არ დამიზიანებინა. ხუმრობ არა? ალბათ დღეს ცუდ ფეხზე ადექი. არა, უბრალოდ მაინტერესებს დღეს რომელი გიმტყუნებს. შენი ენა თუ შენი მახვილი? არც ერთი. შენი ენა კი შენს მახვილზე შორს წდება. გონი ოდნავ დამოკლება არ აწყინდა. გეყოფა. მოდი ვნახოთ ერთი. რა ბიჭი ხარ? ხმალს ისე ხმარობ, როგორც მოხუცი. სკამი ხომ არ მოგიტანო. ხოლო თქვენ შემდეგ. თქვენ უდიდებულესობაო. მაშ, კაინი იყოს? თუ მაგით გულს მოიოხებ იყოს, შემდეგ ჯერზე კი ეცადე ახვილის ბასრი მხარეც გამოიყენო.
გახსოვს ამ დღეში ცხენს ისე სწრაფად მივაჭენებდი, სადავეები ხელიდან გამისხდა და ცხენიდან გადმოვარდი. მეფე ისე განრისხდა, ერთი კვირა ციხე-სიმაგრეში გამოგვკვეთა, გარეთ გასვლას ვინ შევის. ფანჯრიდან გადახედვასაც გვიშლიდნენ. ბავშვობა მაინც რა უცნაური რამეა. მაშინ სასჯელის თავგადასავლად გვჩვენებოდა. მართლაც კარგი იყო ბავშვობა. მაშინ ხვარინდელ დღეზე არ ფიქრობდით. ახლა კი სულის მიტრიალებს თავში რომ ერთ დღეს მამაჩემის ადგილას მე უნდა დავდგე. და არ ვიცი ვოტარუს. ამის ცოტა მეშინია. იმაზე მეტად ვიდრე უდესმე מחვილის შემშინებია. დარწმუნებული ვარ, კარგი მეფე იქნები. სამეფო არც מחვილით შენდება და არც სიტყვებით იბეროს. იგი რწმენაზე დგას. მე შენი მაშინ ვირთმნე, როცა საკუთარ თავსაც აღარ ვენდობოდი. შენ ხელი გამომიწოდე მაშინ, როცა ყველაზე მეტად მჭირდებოდა და მაგძნობინე, რომ მარტო აღარ ვიყავი. დამჯერა ესეთ ადამიანს ხალხი დახვევა. შენი სიტყვები ყოველთვის ბერს ნიშნავდა ჩემთვის ლოტარუს. შენ ყოველთვის ჩემს გვერდით იდექი, ჭიმშიც და ლხინშიც. მუდამ მეგობარზე მეტი იყავი. ძმასავით. და მუდამ ასეთად დარჩები. გვეყოფა სენტიმენტები. იცი აქ რას ვიხსენებ ყველაზე ხშირად? როგორ ბჯობლიდი ჭენებაში ყოველ ჯერზე. მაგით უბრალოდ თავს სიტყუებ, იბეროს. ილად, თორე ახლავე შემიძლია და გიმტიცო. მას მორჩი და ცხენი დაძარე, თქვენ უდიდებულესობალ. იბეროს. დედა, იბეროს შვილო. სულ დასველებულ ხარ. არაფერი რა დედა. უბრალოდ ტვეში გზა მეკარგა. ამდენ ხანს შემომაღონდა. იბეროს. საკუთარ თავს არ გავხარ შვილო. დედა, ალბათ ცოტა დავიღალე. თუ გინდა არ მითხრა. ლოდარუსი გეძებდა. ვოტარუსი სულ დამავიწყდა. მაშინი გელოდება, ისიც ნერვიულობს. ხომ იცი დღეს რა დღე? ხო, მახსოვს. შევალ დედა. აუცილებლად. მიდი შვილო. არა ლოდინო.
დაიგვიანე. ვიცი, мама. იცი? დღეს ნადიმი არ არის იბეროს. დღეს ღვინის რიტუალია. ბორმევ წელიწადში ერთხელ წითელი ღვინო მათ სისხლს გვახსენებს, ვინც ეს მიწა საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვა. მახსოვს, мама. არ დამვიწყებია. უბრალოდ მედალოთ არუსი დღეში დავიკარგეთ. გაიზარდე იბეროს, შენ უკვე ბავშვი აღარ ხარ. ერთ დღეს, როცა მე აღარ ვიქნები ამ სამეფოს, შენ უნდა უპატრონო. მეფობა მხოლოდ გვირგვინი არაა. ეს ერის წინაშე დიდი პასუხისმგებლობაა. და ამისთვის მზად უნდა იყო. მიდი, მოემზადე. ხალხი გველოდება. ამ ღამით ღვინოს მიწას დაუბრუნებთ. არა გამარჯვებისას გაურად, არამედ ხსოვნისთვის. ეს ქვეყანა ჩვენამდე მშვიდობით არ მოსულა. იგი შეინარჩუნეს ვაჟკაცობით, განძლეობით და იმ სისხლით, რომელიც დაიხوارა, რათა იბერიას ფეხზე დგომა შეძლებოდა. და ამ ღვინომ მათი ხსოვნა შეინახოს. და ჩაიღვაროს იქ, სადაც ოდესღაც მათი სისხლი დაიღვარა. და მათი ხსოვნა მიწას ისე შეეკრას, როგორც ვაზის ფესვი ებმება მიწას. და შეგვახსენოს ეს ჭეშმარიტება. იბერია ერთი კაცის სიძლიერის გამო კი არ დგას ფეხზე. იბერია ძლიერია იმიტომ, რომ ჩვენ ყველა როგორც ერთ ვუშტად შეკრული ერი ერთად ვდგავართ. სანამ გვემახსოვრება ვინ ვართ, სანამ პატრის მივაგებთ მათ, ვინც ჩვენამდე იყვნენ, ვერც ბნელეთი, ვერც მტერი, ვერც ბედისწერა ვერ გატეხს იმას, რასაც ერთად ვიცავთ, ჩვენს სამშობლოს. წინაპართა ხსოვნის პატივსაცემად და ცოცხალთა სადღეგდეოდ. იბერიას გაუმართოს.